დაყაჭეთ ამდენი დაკაზები რა ბავია შემი დასმისავა რა არის ბიჭო გავიგე დავაი გელეჯი აი ცეკვე დამაზე ხვა გინდა თუ იყოს ეს აჰა ვარა არ მინდა მე რა მე არ მინდა ვამშე მაშინ ჩემი არგა რომელი ეს არ გინდა ვაკა გინდა თუ იყოს ეს სხვა ამაღლებული ჩამადები ის არის Ne? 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 Ne?
მარცია. ა თამაზე არის ცენტრს ამ დაკრულზე. აკლაკია. გემეში Thank you.